დღეს, ხო? სიაბებოა. თუ არ დამვიწყებია კაცო, არც საზამთრო და არც ნესვი. ხო. კაი, წავედი ახლა ვბარგდებით ჩვენ, არ მცალია. კაი. მე რაღაც დამავიწყე საზამთროც და ნესვიც. ჩახვალ ორ ნაბიჯში. შენი აზრით, რა ორი ნაბიჯი წველი მაქვს თმა? ომარიკო ჩაუშვი. ომარიკო რანაირად ჩავა, კაცო, ტუალეტშია. მიხედავები, რაც მე გამოვედი იმის მერე ტუალეტშია. ხო ვეუბნებოდი გუშინ არ ჭამო ისე მინდი მეთქი და დაემართა. 40 წუთია იქ გავხედო ერთი. ინგა ვერავინ ვერ ჩავდივარ და რო გამოვიძახოთ ორი ნაბიჯიდან. ომარიკო რა შვები აბა? ჯერ ვერაფერს. კაი, იგე რა გითხარი? გავიგე ხო, მაგრამ ჩემგან აღარ გამოვიძახოთ ეხლა კაცო. პრომოკოდების აქციაა 1 სექტემბრამდე. გადმოწერე მიდი შენ ორი ნაბიჯის აპლიკაცია და დარეგისტრირდი. ე, მალე წავალთ. მან თუ იჯდები ვერსად ვერ წავალთ ჩვენ. აჰა, დავრეგისტრირდი. მომეცი ტელეფონი. მაჩვენე. ესე იგი გაკეთებ მინიმუმ 50 ლარის შეკვეთას. მერე ჩაწერე პრომოკოდი სანდრო გ, პატარა ინგლისური ასოებით და ფასს 10 ლარიც მოაკლდება და უფასოდაც მოიტანენ. აუ რა მაგარია, სანამ წავალთ კი მოესწრება მოტანაც. დავამატოთ მაშინ ორეო. აუ ინგა გამახსენე მზიაბებოს რომელი უყვარს, წიწიბურა თუ ბრინჯი? წიწიბურა, გოგო. წიწიბურა, ერთი შეკვრა. აუ წინა თვეში მზიაბებო მასილარი ჩამირიცხა. ორი შეკვრა. ომარიკო, შენი შორტები ჩაალაგე აქ? რა ვერ გამოხვედი ბიჭო? ტუალეტის ქაღალდსაც თუ არ გამოიძახებთ, ვერ გამოვალ. აი მე მიშველებ დაამატ ტუალეტის ქაღალდი. მან ხო დამღალა. ხო დედა. კაცო, არ დამვიწყებია მეთქი არაფერი, მომაქ, მომაქ. კაი. აი მე მიშველია ანასტასია, შავი ქლევიშირი.